მოგესალმებით. გადაწყვეტილებ საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის 27 მარტის გადაწყვეტილებას, რომლის გამოქვეყნებაც გასაჯეროებაც დაყონდა პრემიერ-მინისტრის თხოვნით იმისათვის, რომ კოალიცია მომზადებულიყო ახალი პოლიტიკური რეალობისთვის. საქართველოს რესპუბლიკური პარტია საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადება დამოუკიდებლად ინდივიდუალურ რეჟიმში. ეს გადაწყვეტილება არ ნიშნავს რესპუბლიკური პარტიის რესპუბლიკელების დაუყოვნებლივ გასვლას კოალიციიდან, საპარლამენტო უმრავლესობიდან, თავრობიდან და ადგილებზე საკრებულოების უმრავლესობიდან. ჩვენ ამ საკითხებს გადავწყვეტ ეტაპობრივად და ეს დამოკიდებული იქნება შემდეგ ფაქტორებზე. სამთავრობო თანამდებობებს დავტოვებთ მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგის ან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილების გამო და არავითარ შემთხვევაში ოკუპანტი ქვეყნის, ადგილობრივი სტალინელების, ვიდეო შანტაჟისტების ან ანტინატოელების ულტიმატუმების ფონზე. ჩვენი შემდგომი თანამშრომლობა დამოკიდებული იქნება პარტია ქართული ოცნების დაანონსებულ განახლებაზეც. მაგრამ ჩვენი თანამშრომლობა ნამდვილად ვერ იქნება შესაძლებელი, თუ პოლიტიკური დღის წესრიგის გამსაზღვრები კვლავ იქნება თავისუფალ რეჟიმში მოქმედი ინდივიდების საჯარო განცხადებები. ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენი ნაბიჯებით არ გაჩნდეს შეკითხვები ქვეყნის სტაბილურობასა და ხელისუფლების კურსთან დაკავშირებით. რესპუბლიკელი მინისტრები მთავრობაში ყოფნის პერიოდში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გააგრძელებენ პარლამენტის მიერ დამტკიცებული საპარლამენტო პროგრამის შესრულებას, მაგრამ პარლამენტში ვითარება იქნება პირიქით. ფრაქცია რესპუბლიკელები იხელმძღვანელებს პარტიული პოლიტიკური პრიორიტეტებით, გარდა გარკვეული საკითხებისა, რომლებიც შესაძლოა წინასწარ შეთანხმდეს უმრავლესობის რეჟიმში. ჩვენი განცხადების ვრცელი ტექსტი უკვე გამოქვეყნებულია და შეგიძლიათ იხილოთ. შეგიძლიათ იხილოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.